გამარჯობათ. 31 ოქტომბერს საქართველოს მოსახლეობას მეტად მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება მართებს. სწორედ თქვენს არჩევანზე იქნება დამოკიდებული, თუ როგორი პარლამენტი და შესაბამისად ხელისუფლება გვეყოლება მომავალი 4 წლის განმავლობაში. ჩვენ გადაწყვეტეთ ახლოს გაგაცნოთ ქუთაისში რეგისტრირებული მაჟორიტარობის კანდიდატები. თავდაპირველად მივიღეთ გადაწყვეტილება ყველა მათგანი დაგვეპატიჟებინა ერთ იმპროვიზირებულ სტუდიაში საზოგადოების წარმომადგენლებთან ერთად, მაგრამ შექმნილი სიტუაციის გამო აღნიშნულის ორგანიზება ვერ შევძელით. Akidan gamomdinare, gadaqvitet chagvetsera mokhalakhebi, mati kitkhvebi da shemdeg uke majoritarobis kandidatebistvis migvetsa sashvoleba pasukhebi gaetsat am kitkhvebistvis, ise rom artsetma madganma aritsoda vis kitkhvas an ra kitkhvas gasatsemda pasukhze. Samtsukhvarot chven ver movakherxet 22 ve kandidatis chatsera chvengan damoukidebeli misesebis gamo. Modi ekhla ertat nakhot da movisminot ra interesebt kutaiselebs da ra pasukhebi aqt mat kitkhvebze majoritarobis კანდიდატებს. ესე იგი, პრინციპი არის ესეთი, თქვენ იღებთ ნომერს, ერთ ნომერს ამოიღებთ და იმ ნომრით და ვიდეოც არის ჩაწერილი, იმ ვიდეოზე მოგიწევთ პასუხის კაცს. დიახ. ოკეი, ნომერი ამოიღეთ. აი ეს მეხუთე კითხვა, მეხუთე თქვენ თავად ხედავთ, აი მეხუთე ნომერი არის ეს ვიდეო. დიახ. ჩემი შეკითხვა. გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო დროს ძალიან დიდ ნებათაღელვას იწვევს ის, რაც ხდება ნამოხვან ჰესის ირგვლივ, ჩემი კითხვა სწორედ ჰიდროელექტროსადგურების, გიგანტური ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის საკითხს ეხება. მოგეხსენებათ, რომ ადგილობრივი მოსახლეობა მნიშვნელოვნად აპროტესტებს მშენებლობას. თუმცა მათი ხმა მანდამაიც კარგად არისმის, როგორც კომპანიისთვის, ასევე არსებული ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის. იმ შემთხვევაში, თუ თქვენ მოხდით პარლამენტში, როგორ უზრუნველყოფთ, რომ ადამიანების, ჩვეულებრივი მოქალაქეების ხმა მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების პროცესში უფრო ხმამაღლად ისმოდეს და მათ აზრს ქონდეს გავლენა გადაწყვეტილების მიღების პროცესში? დიდი მადლობა ბატონო გზარს, რომელმაც ესეთი მნიშვნელოვანი კითხვა დაგვისვა. ფაქტიურად მან გაახმოვანა ქუთაისლების წუხილი და გულისტკივილი. ეს ჰესი არის ფაქტიურად მთელი ქალაქის წინააღმდეგ მიმართული. ამ პრობლემას დავაყენებ, რა თქმა უნდა, პარლამენტში და უკვე პარლამენტის ტრიბუნიდან დავიბრძოლებ ამ ყველაფერს წინააღმდეგ. მართლა რეალურად ვამბობ, ვიდრე ამ კითხვას მოვისმენდი, მე სხვაგანაც ვახსენე უკვე ამ პრობლემის შესახებ. და თუ მაინც ეგ არ გამოვა ეს, ჩვენთვის მთავარი არის პარლამენტში შესვლა. მე მანამდეც ვიღებდი ხმას, მე რეს გავიღებ იმ საკითხებზე, რაც მიუღებელია პირადად ჩემი, რაც პირადად ჩემ ღირსებას, ჩემი ერის ღირსებას და თუნდაც ქუთაისლების ღირსებას ლახავს. და თუ ეს არ გამოვა, თავისთავად ხადია დღეს თუ მე რაღაც საზოგადოების ნაწილი მისვლენს ჩემი ლაივებით, უკვე პარლამენტთან, უფრო საზოგადოების დიდი მასა მომისმენს და ამ ხალხს გამოიყვან ქუჩაში. ქუჩაშიც გამოდიან, მაგრამ დიდი რაოდენობით გამოიყვან და ეს მაინც გავაჩერებთ. ნომერი 6. მე ვარ ეკატერინე მაროქაშვილი, აქტივისტი. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. გარემოს დაცვის კუთხით გამდელობა შეერთავს რიგი საკითხები, რომლის გადაჭრა, აღსრულება არ ხდება. თქვენი არჩევის შემთხვევაში თქვენ რა პრობლემას ხედავთ და რა რიგი გონიცების განხორციელებას აპირებთ გარემოს დაცვის კუთხით ამ პრობლემების აღმოსაფარად? ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა იყო, ძალიან ისეთი აქტუალური კითხვა და მე ძალიან ბევრი მიფიქრია ზოგადად ამ საკითხებზე, მანამ ვიდრე ვთქვათ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გავხდებოდი, როგორც მოქალაქეს. განსაკუთრებით არაჩვეულებრივი და კარგი არის, რომ კეთდება მაგისტრალი, საგზაო მაგისტრალის გულისხმობ, რომლითაც ბათუმსა და თბილისს შორის დაკავშირება შემცირებულ დროში უნდა მოხდეს, მაგრამ ამან გამოიწვია ძალიან ბევრი მცენარის განადგურება. მთელი რიგი თითქმის ტყეები გაიჩეხა იმისათვის, რომ გაევლო ამ გზას. ამისათვის უპირველესი და უმნიშვნელოვანესი არის ეკოსისტემის გამრავალფეროვნება და ბევრი ხის დარგვა. მინდა გითხრათ, რომ ოცნებათ მაქვს გადაქცეული ერთი ტყის გაშენება, წიწოვანი ტყის გაშენება. თუ კი ამის საშუალება იქნება ტერიტორიულად სადმე, სიამოვნებით გავაშენებ ერთ ტყეს, რომელშიდაც ყველა ხის გადარჩენაზე ვიზრუნებ და შემდგომ ამ ხეების მოვლა პატრონობაზე და კიდევ
Archil Gegenova, fotografi, Kutaiseli, da, mai interesează, ce-i Kadakis majoritarizgan, umaoli politicosizgan, ruseti, sahartul de Europa, surtirtova, rogurți armogi geniet. Tkveni poziția rogurii ikneva sau maulot. Ikneva capio, da, mamagali, ganshadeva, rogargia, ruseti, ankargia, Europa, tu akats, in politicul tamașev, da, i-a scăpat rumelit, rezreubit, ce-i zrealova și aris. Tkveni azri mai interesează, am asta, da, ca și rept. Dar cum am dat teritoriul întâi am săcartos și unde adges, da, am isatuis rusetis tahmaleba, sa cum am dat da ucir deva magram. Unda i-o spirul ești dialogi matan, rom, cuen, upi robot, unda aguat ginu cuen teritoriul întâi am bat. Es mat interesem și cedis, da, mat ciori să hai rașeheva Europa za America. Europa za America, cueni America, strategiul partneria, Europa za partneria biarienda, acten ga undinele, unda meti comunicația condis matan, da, meti tahmaleba imatim hridanat rom. Ჩვენ ტერიტორიები დავიბრუნოთ მშვიდობიანი გზით, მაგრამ აუცილებლად ეს უნდა მოხდეს უახლოეს ვადებში. Მე იმედი მაქვს, რომ ეს მოხდება მომავალ 4 წელიწადში, მათ შორის ჩვენი პარტიის მხარდამჭერებით. კარგი, ბატონო, ესე იგი ერთი ნომერს ამოიღებთ აქედან და რა ნომერი შეგწერა იმ ნომერის ვიდეოზე კითხავს გასცემ პასუხს. 11. ერთიანებში ვართ, ხო ხედავ სულ? აი, აგერ ბატონო, 11. Ano, პირველი ვარ აქაც. Თავარ ანგელოზობას გავხდით პირველი და თქვენთან 11 ამოვიღე. მოგესალმებით, აკაკი საღინაძე, სამოქალაქო აქტივისტი. Სხვა მრავალ გამოწვევასთან ერთად საქართველოს პოლიტიკურ დღესდღეობაში დგას პრობლემა ეკლესიისა და სახელმწიფოს ურთიერთობის. Ერთი ან მეორე მხრიდან ხშირად ხდება იმ საზღვრების გადალახვა, რომელსაც უკარნახობს დემოკრატიული პრინციპები. Mă interesează, თქვენი დეპუტატად გახდომის შემთხვევაში, რა ტიპის სამოქალაქო და საკანონმდებლო ინიციატივებს დაუჭერთ მხარს იმისათვის, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს და მათი ურთიერთობა, რელიგიისა და სახელმწიფოს ურთიერთობა განისაზღვროს სეკულარული ღირებულებებითან და არა თეოკრატიული იდეებით. Მე ძალიან კარგი პიროვნება შემოგვდა, ძალიან კარგი, ნუ ესეთ ნათელი ახალგაზრდა, უბრალოდ მე თავში ვეპასუხობ იმას, რომ მე კარგად ვერ გავიგე, რას ნიშნავს თეოკრატიული იდეები. Არავით არის თეოკრატიული იდეები არ არსებობს. საქართველო არის მართლმადიდებელი ქვეყანა და ჩვენი ეკლესია უნდა იყოს სრულიად დამოუკიდებელი და ეკლესიის პოლიტიზება არ შეიძლება. საქართველოს ეკლესიის პოლიტიზებულია, რეალობა ასეთია დღეს, რომელიც ჩანს ყოველ იმაზე, დეპუტატობის ყველა კანდიდატს აქვს სურათი პატრიარქთან ან სხვა ვინმესთან ერთად, ამას ვერ ნახავთ ჩემთან. Მე ყოველთვის მინდა მხარი დაუჭირო ყველა მიმართულების ეკლესიას, აქ არ არის მარტო მართლმადიდებელზე, მე მართლმადიდებელი ვარ, ვამაყობ ამით და არავის მივცემ უფლებას იმისას, რომ მართლმადიდებლობას ისე შეუტიონ და ისე მდგომარეობას ჩააყენონ, როგორადაც დღეს აკეთებენ. Მე ვთვლი, რომ ვებძვირ რადგან სოროსულ მასონურ იდეებს, აი სწორედ სოროსელები ებძვიან ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას გადაჭარბებულად. მე ეკლესიის ინტერესების დამცველი ვარ, მაგრამ ეკლესიის პოლიტიზების წინააღმდეგი ვარ. Გამარჯობა, მე ვარ ქეთევ ამბერძენიშვილი, ვარ ჟურნალისტი და თქვენთან მაქვს ესეთი კითხვა. Ჯერ სანამ კითხვა დავსვამდი, მოგცა შესავალს გავაკეთებ. საქართველოს კონსტიტუციის 37 მოხში წერია, რომ საქართველოს ტერიტორიაზე მცხოვრებ ყველა ადამიანს უნდა მიეცეს თანაბარი განვითარებისა და ცხოვრების საშუალება. Ეს წერია კონსტიტუციაში. Თუმცა რეალურად ეს ასე არ ხდება, რადგან უყურებთ, რომ თბილისის გარეთ, სხვა ქალაქებში და განსაკუთრებით სოფლებში ხდება ადამიანების მიგრაცია, ცარიელდება და ადამიანები მიდიან ძირითადად დედაქალაქში ან საზღვარგარეთ. Იმის გამო სწორედ, რომ არ არსებობს განვითარების და კარგი ცხოვრების შესაძლებლობები. თქვენ თუ კი მოხდებით პარლამენტში, რას გააკეთებთ იმისთვის, რომ იყოს რეალური დეკონცენტრაცია და რეალური დეცენტრალიზაცია? Და რეალური თვითმართველობა განხორციელდეს, იმიტომ რომ რეალური თვითმართველობა დღეს, როგორც უყურებთ, ამას არ ხორციელდება. Მადლობა ქეთი ამ კითხვისთვის. Მიხარია, რომ თქვენ გაწუხებთ ეს, რადგან ჩემი პოლიტიკაში მოსვლის მთავარი მიზანი სწორედ ეგ არის და მთელი ჩემი საარჩევნო კამპანიაც აგებული ზუსტად ამაზე არის. Მე ვარ ადამიანი, რომელსაც მაწუხებს დეცენტრალიზაციის პრობლემა, რომელიც არ აღვევს ჩვენ ქვეყანაში. დიახ, თბილისი გახდა თავკომბალა ქალაქი, დანარჩენი საქართველო არის სხვა რეალობა, თბილისი არის სხვა რეალობა.
ჩემი არჩევის შემთხვევაში მე ვიქნები ადამიანი, რომელიც გაატარებს რეგიონულ პოლიტიკას, რომელიც ეცდება გააჟღეროს ყველა ის პრობლემა ქუთაისის პრობლემიდან დაწყებული, განზოგადებული რეგიონალურ პრობლემებზე. დიახ, გეთანხმებით, რომ ნამდვილად უმუშევრობა არის მთავარი მიზეზი იმისა, რომ ხალხი გახიკული არის რეგიონებიდან თბილისში, მთელი საქართველოდან მის ფარგლებს გარეთ. ჩვენ უნდა დავასახმოთ ეს ხალხი და მივცეთ თანაბარი საშუალება განვითარების. 2012 წელს დაწყებული თვითმმართველობის რეფორმა იყო კარგი ჩანაფიქრი, რომელიც არ განხორციელდა იმ ფორმით, რა ფორმითაც იყო დაგეგმილი. ჩემი მთავარი ამოცანა იქნება ძლიერი თვითმმართველობის და დეცენტრალიზაციის პოლიტიკის გატარება. ნახოთ. ეს არის მოქალაქეების შეკითხვები, ხო? ძალიან კარგი ფორმატია. 16 ნომერი კითხვა. ნახოთ, მაშინ ეს ნომერი. მოგესალმებით, მე გახლავართ დავით კაჭიჩილაძე, კუკაის სტადონისკიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის მსახიობი. და მაქვს ასეთი კითხვა. იმ შემთხვევაში, თუ კი დეპუტატი გახდებით, თვლით თუ არა საჭირო რაიმე კონკრეტული რეფორმების გატარება სახელოვნებო სფეროში და რა მიმართულებით? ჩვენი გეგმა, ლელოს გეგმა კულტურასთან მიმართებაში არის საკმაოდ ვრცელი. ჩვენ კომპლექსურად შევაფასეთ ის პრობლემები, რომლის წინაშეც კულტურის სფერო დღეს დგას და აქ დასაქმებული ადამიანები, და გვაქვს რამდენიმე სერიოზული რეფორმის ინიციატივა. პირველი, კულტურის სამინისტრო უნდა გამოიყოს ცალკე. ის, რაც გააკეთეს, რომ შექმნეს უზარმაზარი სამინისტრო, რომელიც ვერცერც სფეროს ვერ პატრონობს მითუმეტეს კულტურას, ეს არის არასწორი და ცალკე უნდა იყოს კულტურის სამინისტრო. მათ შორის იმიტომ, რომ ეს ქვეყანა თუ რამეზე დგას და თუ რამით აპირებს ის პოზიციონირებას 21 საუკუნეში, ჩვენი კულტურა და ეროვნული მეხსიერება არის ის უნიკალური ბარათი, რომელიც ჩვენ სოფლიოსთვის ვართ საინტერესო. ამიტომ ცალკე უწყება არის საჭირო, რომელიც ძალიან ეფექტურად გაატარებს კულტურის პოლიტიკას. ჩვენი შემდეგი მიზანი არის კულტურის შინაარსის და ფინანსების დეცენტრალიზება, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რეგიონის კულტურის სფეროს წარმომადგენლებისთვის, იმიტომ რომ არ შეიძლება ფინანსური ცენტრალიზებით ჩვენ ხელი შევუწყოთ ადგილობრივი კულტურული კერების გაჩენას და გაღრმავებას. და შინაარსის დეპოლიტიზირებაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქ ჩვენ მოვიაზრებთ რას, რომ მაგალითად რა უნდა ითქმებოდეს მესხიშვილის თეატრში, ან რა შინაარსის პროდუქტს უნდა ქმნიდეს ადგილზე კულტურული სივრცე, ეს არ უნდა წყდებოდეს დედაქალაქში და არ უნდა მოდიოდეს დირექტივა სამინისტროსგან. სამინისტროს საერთოდ შინაარსში არ უნდა ერეოდეს და არ უნდა ერეოდეს ასევე ფინანსების განაწილებაში. დეცენტრალიზება და დეპოლიტიზირება არის ის, რაც სჭირდება დღეს ქართულ კულტურას. ჩვენ ასევე შემოგვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი მექანიზმი. დღეს მთლიანად ბიუჯეტზე არის დამოკიდებული კულტურა და ეს არის არასწორი და მათ შორის არ აძლევს კულტურას რეალურად განვითარების შესაძლებლობას. ფილანთროპიის შესახებ კანონს მივიღებთ, რაც წლებია პრობლემა, რომელიც კერძო სექტორს მისცემს, წაახალისებს და რეალურ საგადასახადო შეღავათებს მისცემს, რომ კერძო სექტორიც შევიდეს კულტურის დაფინანსების სივრცეში, რაც ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ საბიუჯეტო დაფინანსებაზე არ იქნება დამოკიდებული კულტურის სფერო, იქნებიან კერძო დაფინანსებლებიც და ასევე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ შევქმნით კულტურის ეკონომიკას. თანამედროვე მსოფლიოში კულტურა ქმნის დოვლას და ჩვენთან პირიქით ის არასწორად არის მოწყობილი, რომ სულ დამოკიდებული იყოს ბიუჯეტზე, ვერც კულტურა განვითარდეს და პოლიტიკურადაც იყოს გამოყენებული ზეწოლის ბერკეტად. აბა, ეს ნომერი ამოვიღოთ. ნომერი 8. მე ვარ გია კვიტატიანი, დევნილი აფხაზეთიდან. როგორც ყველას, მეც მაწუხებს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხი. და მე მაქვს კითხვა. რას გააკეთებთ დეპუტატად არჩევის შემთხვევაში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხში? რას მოიმოქმედებთ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის მიმართებაში ურთიერთობების დალაგებაში? ძალიან საინტერესო ფორმატში მიწევს მონაწილეობის მიღება. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო შეკითხვის ავტორს, ბატონ გიას, რომელიც დევნილი გახლავთ და რა თქმა უნდა შესაბამისად წუხს იმ პრობლემებზე, რომელიც დღეობით არსებობს ჩვენს ქვეყანაში დაკარგულ ტერიტორიებთან დაკავშირებით. რაც შეეხება ჩემი დეპუტატობის შემთხვევაში, თუ კი მე
Parlament șișeval, da, gavim arjueb, este cineva ce am tu izali, am nișnul la nisak, etc., da, e sarare, subralot, isak, etc., romeli, cehla, șek, etc., și numer și amomi vida, este ce am programat și ce am strom, serios, luat vimușa, otim, sak, etc., rad, stak, argul teritoriu, psak, erzod, cihinul sa da, abhazet, ceheba. Odzașudit elia, u kočun miftiri, tak, argul teritoriu, sa abhazet, da, odzașudit liska, nalubaši, arčans, aranari. Satrisi, iroba i misarom, i David Scott, mușaoba, da, vedro mușaoba, am teritoriul, da, brune bastan, da, au și rebit, ubral, dar ne-ar mula para că bebi, ar ne-ar mula de ba, mi-aș fi sarcans. Stored am cartul pe sobi, cunii partii, romel, sahlahan, da, putun, da, mi-aș fi prioritate, iar e terti prioritate, e sagetri, rad, șeheba, se devni leps, da, cunii cuernis, mir, da, argul, am ordit, idurs, rasa. Cuia Abhazeti da Schinualist teritoria. Am uirept, da, am crezut că am cuemut la videociclu, pasul smeven. Tra. Camerciuba, mi-au arătat cine m-a luat elice, da, majoritar deputat obis candidatetan, Magus Kitua, soplis mi-au neobis candidatetan, hedvasan da, ca și repet. Ძალიან პოპულარული არის აზრი იმის შესახებ, რომ საქართველო არის აგრარული ქვეყანა. მაინტერესებს თქვენი გამარჯვების შემთხვევაში, რა საკანონმდებლო ცვლილებებს ან მხარდამჭერ ინსტრუმენტებს შეიმუშავებთ საქართველოს აგრარული მიმართულებით განვითარებისთვის. Საქართველო არ არის აგრარული ქვეყანა, ანუ ჩვენთან სოფლის მეურნეობა არ არის წარმატებული დარგი, მოსახლეობის ნახევარია ამ სფეროში ჩართული, მაგრამ ეკონომიკის 10%-მდე გამოიმუშავებს და ჩვენ რომ გავხდეთ წარმატებული სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ამისთვის გვჭირდება მიწების გამსხვილება და თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა. Სოფლის მეურნეობის მიმართულებით წარმატებული ქვეყანა არის ახალი ზელანდია, ჰოლანდია, ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც მოსახლეობის მცირე ნაწილი არის ფერმერულ მეურნეობაში, მაგრამ solidur მოგებას გამოიმუშავებენ. Ჩვენთან გლეხი არის მიბული 1 ჰექტარ მიწაზე და თავის გამოკვებაზე არის ორიენტირებული. რაც შეეხება ევროპული საქართველოს ხედვას, ჩვენ გვჭირდება გასაღების ახალი ბაზრები, ქუთაისის აეროპორტს ამისთვის უნდა დაემატოს სატვირთო ტერმინალი, რომ ქუთაისის ირგვლივ სოფლებში წარმატებული მწვანილი სასათბურე მეურნეობებს ჰქონდეთ საშუალება, რომ თავიანთი პროდუქტი გაიტანონ ევროკავშირში. Და ეს იყოს უკვე სერიოზული გარღვევა მათთვის, საინვესტიციო მიმზიდველობაც შეიძინოს ამ სფერო და მეტი ადამიანი დასაქმდეს. Ამიტომ ჩვენი ხედვა არის არა 1 ჰექტარზე მიბმული გლეხი, რომელიც თავის ოჯახის გამოკვებაზე ფიქრობს, არამედ წარმატებული ფერმერი, რომელსაც აქვს მოგებაზე ორიენტირებული ფერმერული მეურნეობა გასაღების ბაზრით და შემოსავლით მეტი ადამიანისთვის. Am șeizet am urmărit pasul că arti purtăni da, și de că cartet șeizet pas pasul că am numărit cu așa să văd șeizet. Cuvinte. Vă că salva bine la rana o scipanze. Oh, ați dat ce trebuie să mă așez cu tulișe să le bubs cu ale pirii, da. Ce mi gîți cu ați sunt gămară, ce mi să ce rapid, da, zogă, da, ce mi te să ce rapid, da, gămăm din ele. Mă mai interesează să mă canal de vlog, așa, pe ori țuli la baromă, îl ceha, așa, zguduri și să le bubi scoală, pira, bisu, că te scorba, să mă gândesc, mai tocmai în rom, ohua, că li se pleba și tu îi gegme, ba dar ați țuli la bebi, gegme, pisec, rom, real, uri, da, hăușe, să hăbi, o să tocmai țuli la bebi, da, țuli la bebi, iar o să pot, purța o zadat, anel, da, care mă ico, scola sa ti scola mi s-a tombi, rogor, su, da, ico, scola su, pasavani, mocalatistus. Anas mi-a salvat, iar el și Zalia Nigeri, care a gogoavit, s-a mas, a ce pasul stavit, s-a picat în rom. Mi-a aramat o sarcină, în telice mi-a scorbit, când m-am luat și s-a dat schimbița, da, urtier, tot așa și m-a pirept, a fost și vahar hepti amasta, inde o cuaro, tuiton Anas, spectac și m-a dat, dacă avea bulir, o desat scolis, o stau leiho, dau de tot ea Ioselian, scambu cu abulida, ic tamașovda, tert rol, să gava tamașe, ti se titcos, quadaet, sa șemo slisa, sa ragat, sa dat pe hit, kinam, șemo i hoanes, da, agines, da, spectacle, tliana, tavida, bolonde, i tamașa. Ასევე მე ურთიერთობები მქონდა მთელი ამ ხნის განმავლობაში იმ დღის ცენტრებთან, სადაც ეს ბავშვები არიან და თვითონ იყო პროგრამაში ჩადებული რაღაც იგივე ზღაპრის საკითხვაც იყო, სხვადასხვა ურთიერთობები, ჩემი ბავშვებიც მივიყვანე მარჯანიშვილები და იქ ჩაუტარე ყველა ეს. Ну, ეს რა თქმა უნდა არის ერთ-ერთი კუთხე, მაგრამ ძალიან დიდი მხარდაჭერა უნდა ამ ადამიანებს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი რაც ხდება ფაქტიურად ფორმალურად დღესდღეობით, თან არ არის
ისე მკვეთრად განსაზღვრული ასაკობრივი ბარიერიც და უფრო ასე ისე ჯერ ბაღის ბავშვებისთვის ცოტა ბუნდოვნად რა ხდება სკოლაშიც არის 6 წლიდან 16 წლამდე მერე უკვე რაბედი ეწევა მათ როგორ იქნება მათი მომავალი განვითარება ალბათ ესეც უნდა იყოს რომ სანამ ასაკი მოუწევს 18 წლამდე როცა ხდება უკვე ფლებიანი მოქალაქე არჩევნების ხვით და ყველაფრით აი ყველა ეს ყურადღება აუცილებლად უნდა იყოს მიმართული და ეს ფათაშოლის ჩვენი პარტიის ჩვენი საქართველოს სოლიდარობის ალიანსის მათ პროგრამაშიც ცალკე პუნქტად არის ჩადებული რომ ყველანაირი დახმარება ეს იქნება სამომავლო პროფესიით თუ ეკონომიური სიტუაციით თუ იგივე როდესაც ბიდების საკითხებზია საუბარი იქაც არის გათვალისწინებული და ის რომ მოწესრიგებული უნდა იყოს გარემო თუმდაც აი თეატრებში პანდუსები ერთმა მათეისენი ეს ყველაფერი არის აუცილებლად გასათვალისწინებელი და ეს ის ადამიანები არიან ვისაც მეტი ყურადღება ჭირდება რომ მათ სრულყოფილ მოქალაქეებად იგრძნონ თავი და რაიმე ის დისკომფორტი არ ქონდეთ სხვა მოქალაქეებთან და ადამიანებთან ურთიერთობაში. ელისო გეგენავა, დიზაინერი ქუთაის, აქტიური ქუთაისელი. მე მაინტერესებს ჯანდაცვის საკითხებთან კითხვა დაგისვათ, როგორც ვიცით, არც ისე ხელმისაწვდომი არის ადამიანებისთვის ჯანდაცვა და თქვენი გასვლის შემთხვევაში რა გეგმები გაქვთ იმისთვის, რომ ადამიანებისთვის მარტივი ხელმისაწვდომი იყოს ჯანდაცვის თემა და კიდე მეორე საკითხი, მარტოხელადედების თემა მაინტერესებს, მარტოხელადედებისთვის არც ისე მარტივი არ არის, არც მკურნალობა, არც წამების ხიტვა და არც ასე შემდეგ. რაზომებს გეგმავთ რომ გაატაროთ ამასთან დაკავშირებით? ესე ზოგადად მინდა უპასუხო რომ ნუ დავყოფთ საზოგადოებას მარტოხელა დედებად და სხვა კატეგორიის წარმომადგენლებად, თუ შეიძლება ეს იქნება ჩემი მოგზალებული თხოვნა. ყველა ადამიანს საქართველოში უნდა კონდეს ჯანდაცვის სფეროსთან ხელმისაწვდომობა, უნდა კონდეს რა თქმა უნდა შესაბამისი სერვისის მიღების შესაძლებლობა, ვინაიდან და რადგან. ჯანდაცვის სისტემა, რა თქმა უნდა, ფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტისგან საკმაო თანხებით და ეს ყველაფერი უნდა იძლეოდეს იმის შესაძლებლობას, რომ საქართველოს ყველა მოქალაქე თბილისში, ქუთაისში, ზუგდიდში, ბათუმში და ასე შემდეგ ნებისმიერ რეგიონში უნდა იყოს უზრუნველყოფილი საჭიროების შემთხვევაში მიმართულებისგან გამომდინარე შესაბამისი სერვისით, ადეკვატური სერვისით, რა თქმა უნდა, კვალიფიციური სამედიცინო დახმარებით. ძალიან დიდი პრობლემა არის ამ მხრივ, მინდა გითხრათ, რომ კვალიფიკაციებთან დაკავშირებული პრობლემები გააჩნია ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებს, მათ შორის ექიმებსა და ზოგადად სხვა სტატუსის მქონე პირებს. ჩვენი ექიმები უნდა იღებდნენ შესაბამის უმაღლეს განათლებას, მათ შორის უნდა იყოს გასვლითი პროგრამები, მე ვთვლი რომ უნდა იყოს გასვლითი პროგრამები ქართული ექიმებისა უცხოეთში, ისინი უნდა ფლობდნენ შესაბამის უნარებს და შესაბამის ცოდნას, რაც ევროსტანდარტული დონით იქნება განსაზღვრული. შესაბამისად მე მგონი რომ ქალბატონ ელისოს ორივე შეკითხვას მეტნაკლებად გავეცი პასუხი, რითვისაც მას მადლობას უხდი. მოგესალმებით, მე ვარ ეკა ფხაკაძე, ჟურნალისტი. მაინტერესებს იმ შემთხვევაში თუ თქვენ გახდით დეპუტატი, იქნებით თუ არა საკანონმდებლო ორგანოში ქუთაისში პარლამენტის დაბრუნების ლობისტი და თუ იქნებით, როგორ ხედავთ ამ საკითხის განხორციელების პერსპექტივას? ქუთაისში პარლამენტის განმოწანასთან დაკავშირებით არის ბევრი კითხვები, ძალიან ხშირად სვამენ ამ კითხვებს. ესე იგი, მე ვთქვი, რომ ეს ჩვენი გადასაწყვეტი არაა პოლიტიკოსების, არის ხალხის გადასაწყვეტი. ხალხის მასობრივად, ესე იგი მასიურად, პროცენტულად, რომ თუ გადაწყდება, რომ გადმოვიდეს ქუთაისში, გადმოვიტანთ ქუთაისში აუცილებლად პარლამენტს. შვიდი. ლანა თოთაძე, სპეციალობით ინგლისური ენისა და ლიტერატურის სპეციალისტი. მომეცა შესაძლებლობა, რომ კითხვა დავუსვა ჩვენს მაჟორიტარებს.
Факти არის, რომ ბოლო წლებში საქართველოში კრიმინალური მდგომარეობა დღითიდღე შემოარესდება. Მაინტერესებს, რა არის აემს ზრდის წინაპირობა და მიზეზი და კონკრეტულად თქვენი ამორჩევის და პარლამენტში შესვლის შემთხვევაში რა საკანონმდებლო ცვლილებებს დაუჭერთ ამ მიმართულებით მხარს. Მე მადლობა მინდა გადავხადო მოქალაქეს შეკითხვისათვის. Პირველი შეკითხვა რაც ეხება კრიმინალურ სიტუაციის გაუარესება ქალაქში, რასთან შეიძლება იყოს დაკავშირებული. Აქ ყველასათვის ნათელია, რომ პრობლემა მდგომარეობს რაში. დღეს დაუსაქმებელია დიდი ნაწილი მოქალაქეებისა და მათ შორის განსაკუთრებით ახალგაზრდებისა. Ახალგაზრდების დაუსაქმებობა ისინი თავისთავად ვერ პოულობენ ის ამ ქალაქში, ქუთაისში. აქედან გამომდინარე ეს პირდაპირ კავშირშია იმასთან დაკავშირებით, რომ კრიმინალური სიტუაცია ქალაქში უარესდება. ეხლა რაც შეეხება შემდეგ შეკითხვას. შემდეგ შეკითხვა თუ რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ კრიმინალური სიტუაცია გაუმჯობესდეს, როგორც მოწესრიგდეს, როგორც ქალაქში, ისევე რესპუბლიკის მასშტაბით. ამისათვის მე ვფიქრობ, კანონის გამკაცრება იქნება პირველ რიგში საჭირო და გარდა ამისა მე ვფიქრობ მეორე საკითხი კიდევ პირდაპირ დაკავშირებულია პოლიციასთან. პოლიცია თუ კარგად იმუშავებს, სიტუაცია მე ვფიქრობ ალბათ მკვეთრად გაუმჯობესდება. ერთი ნომერი ამოიღე და შემდეგ გასცემ უკვე პასუხს შესაბამის კითხვას. ნომერი 15. გამარჯობა, გახლავთ დავით ფოცხერაშვილი, გიდი ქუთაისიდან. თქვენთან მიქნება შემდეგი სახე შეკითხვა. ტურიზმ სექტორში შეიძლება აღნიშნოთ, რომ საქართველოში აკლება ჩამოდის მაღალმხარჯვანი ტურიზმი. თქვენი აზრით, რას გამოასწორებთ ამ ფრთხილს? ზოგადად ამ სფეროში, ქვეყნასერ ქუთაისში მაქსიმალურად მოვიზრდოთ და დავტოვოთ ეს ხალხი ქუთაისში და რა საკანდელო ცვლილებას დაუჭერეთ ფარს ეს მიერ პარლამენტში მოხვედრა შემთხვევაში. მადლობა. რა შეეხება იმას, რომ ქუთაისში ჩამოდის და ზოგადად საქართველოში დაბალბიუჯეტიანი ტურისტი, ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონ ზოგადად ქვეყანა არ არის იმ დონის განვითარებული ინფრასტრუქტურით, შესაბამისი სერვისებით, რა სერვისებს უზრუნველყოფდა საქართველოში ჩამოსვლას მაღალბიუჯეტიანი ტურისტების. ასე რომ ვთქვათ, ეს იქნებოდა ბიზნეს ტურები, ეს იქნებოდა მაღალი სამედიცინო მომსახურების ტურისტი თუ ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, საერთოდ ქვეყანა ცუდი არის, როდესაც არის მიმული მხოლოდ და მხოლოდ ტურიზმის განვითარებაზე, ამას სჭირდება სრული ინფრასტრუქტურის მოწყობა და საკანონმდებლო დონეზე, რაც შეეხება საკანონმდებლო დონეზე, უნდა იქნას მოწყობილი ის ყველაფერი, რაც ხელს შეუშლის განავითაროს ბიზნესი. ბიზნესიდან გამომდინარე, მაღალბიუჯეტიან ტურისტების ზუსტად უზრუნველყოფილები იქნებიან, ჩამოვიდნენ ქუთაისში, არა მარტო ქუთაისში, და სრულიად საქართველოში და თავისი ბიზნეს ტურიზმი აწარმოონ აქ. ერთი ნომერი ამოიღე, მოგიწევს შემდეგ იმ ნომერის ქვეშ არსებულ ვიდეოზე პასუხს გაცხადე. ბატონო, აბა ვნახოთ. ერთიანი? 4-იანი. 4-იანი? კი ბატონო. ეხლა და ახლა. აა, ой, ასე. მე ვარ ნაზილელაძე, ორი შვილის დედა. ჩემი აზრით, საგანმანათლებლო სისტემა სულად ვერ უსმოყვებს მოსწავლებს, არ აქვს მნიშვნელობა დაწყებითი კლასის მოსწავლე იქნება საბაზო თუ მაღალი კლასის მოსწავლე განათლებას რეპეტიტორის გარეშე. თქვენი აზრით, რა რეფორმა უნდა გატარდეს საიმისოდ, საჯარო თუ კერძო სკოლებში არ აქვს მნიშვნელობა, რომ ბავშვებმა რეპეტიტორების გარეშე შეძლონ სწავლება? დიდი მადლობა ქალბატონ ნაზის ესეთ საინტერესო შეკითხვისთვის. იგივე მაწუხებს მე, ვინაიდან მე წავ შვილები, ასე ისინი საჯარო სკოლაში სწავლობენ. არ არსებობს გეგმა, არ არსებობს განათლების განვითარების პროგრამა. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში ალბათ მშობლებთან და იმ ადამიანებთან ერთად, ვინც არის ჩართული საგანმანათლებლო სისტემაში, როგორც სკოლის პედაგოგები და თვითონ სამინისტროს თანამშრომლები, ასევე გარეთ ყოფი ექსპერტები, საჭირო ამ გეგმის განსაზღვრა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან გეგმა უნდა იყოს გათვლილი არა ერთ წელიწადზე, ორ წელიწადზე და მინისტრების ცვლაზე, არამედ სულ მცირე 4-იანი გეგმა უნდა არსებობდეს, თუ როგორ განვითარდეს საშუალო სკოლები, როგორ რისთვის უნდა განვითარდეს, რა განათლებას ვაძლევთ ჩვენ მომავალ თაობას.
რადგან საშუალო სკოლები არის მომზადება უმაღლესი განათლებისთვის, პროფესიული განათლებისთვის, შესაბამისად უნდა ვიცოდეთ რისთვის ვზდით ჩვენ შვილებს, რა მიზნისთვის ვზდით ჩვენ შვილებს, რა ამოცანები დგას მათდამი მომავალში. ეს არ არსებობს დღეს. დღეს არის მიშვებული ყველაფერი თვითდინებაზე, შესაბამისად უმაღლეს განათლებული, საშუალო განათლება მიღებული ბავშვები არ არიან ჩამოყალიბებული სად მიდიან, რატომ მიდიან, რისთვის მიდიან და ასევე თვითდინებაზე აბარებენ უკვე უმაღლეს სასწავლებლებში. კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანია ამ საკითხზე სისტემური მუშაობა, ეს არ არის ერთ დღეში და ერთ წუთში საპასუხო შეკითხვა, თუმცა მნიშვნელოვანი არის, სულ მცირე, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, 20 წელიწადზე გათვლილი გეგმა და ამ გეგმის უმთავრესი არს იმაში მდგომარეობს, თუ სად მიდის თითეული ჩვენი შვილი, რა სწავლობს და რა ჭირდება სახელმწიფოს. ჩვენ ერთად მოვისმინეთ რა კითხვები ჰქონდათ ქუთაისელებს და შესაბამისად რა პასუხები გასცეს ამ კითხვებზე მაჟორიტარობის კანდიდატებმა. 31 ოქტომბერის უ რამდენიმე დღეშია, შესაბამისად გადაწყვეტილება უკვე თქვენ უნდა მიიღოთ. უბრალოდ ქუთაისი პოსტის შემოადგენლობა მთელი რედაქცია გირჩევთ, რომ აუცილებლად მიხვიდეთ საარჩევნო ყუთებთან და გააკეთოთ თქვენთვის სასურველი არჩევანი. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.